ხო, სხვათა შორის უშუალოდ ანიმაციაში აღარ განმიხორციელებია, მაგრამ კადრირებაში ჩაფიქრებული მქონდა და მიხატია კიდეც, აი ამ კადრშია მაგალითად ყორანი. ტერენტის გვერდით უნდა ყოფილიყო ყორანი და ადგომის შემდეგ აი ეს ყორანიც ტერენტის ადგომის შემდეგ ეს ყორანიც აფრინდებოდა და მიყვებოდა. მაგრამ მე ჩავთვალე რომ ცოტა ედგარ ალან პოს ატმოსფერო მოქონდა. ნუ ისედაც არაკლია ამ ანიმაციას ედგარ ალან პოს ატმოსფერო. იქიდან გამომდინარე რომ ძალიან მიყვარს. მაგრამ უშუალოდ ეს ანიმაცია იყო ტერენტიზე და არ მინდოდა რომ თლად ედგარ ალან პო ყოფილიყო ინსპირაცია რა და ამიტომ ეს ყორანი ამოვიღე. მაგრამ დიდი ალბათობით მემენტო მორში გამოვიყენებ. ხო, რაც შეეხება ფონებს. ფონებით ჩემი დახატულია სცენარიდან გამომდინარე. შეიძლება რამდენიმე შეამჩნიეთ, თლიანი ფონი და ატმოსფერო არის არარეალური. სიურრეალისტური. ეგ კი გამოწვეულია იქიდან რომ ძალიან მომწონს სალვადორ დალი და მისი შემოქმედება და მინდოდა რომ რაღაცა მხრივ გამომეყენებინა ის სიურრეალიზმი, რაც თავის ნახატებში აქვს გამოყენებული და ფონებში ზუსტად ეგ ატმოსფერო მაგიტო ჩავსვი. თუნდაც ის რომ ჰაერში დაფრინავს იგივე შუა უდაბნოში რომ მხოლოდ ერთი ტახტი დგას და მანძის და ასეთი დეტალები რა. ამ მხრივ ტექნიკური თვალსაზრისით არ მოვყვები როგორ გავაკეთე, როგორ ავაწყე, ჭრდილები როგორ გავუკეთე და ასე შემდეგ. არ იქნება მაინც თქვენთვის საინტერესო თუ უშუალოდ ანიმატორები არ ხართ და ამ პროფესიით არ ხართ დაინტერესებულები. მაგისთვის მე კიდე ცალკე ვიდეოებს ჩავწერ, სადაც უშუალოდ ვილაპარაკებ ტექნიკური თვალსაზრისით როგორ გავაკეთე ანიმაცია, რა გამოვიყენე, რა ხერხები, რა მეთოდები. და როგორ მივიღე საბოლოო შედეგი. სულ ეს იყო რისი თქმაც მინდოდა დღეს თქვენთვის. დაელოდეთ შემდეგ ანიმაციებს. ხო, შემდეგი ანიმაციებია ვაჟა-ფშაველას მარტოობა, ვაჟა-ფშაველას იას უთხარით ტურფასა და აკაკი წერეთელი versus ვაჟა-ფშაველა.